მაგრამ თუ ბრძენი ხარ, მაინც გამოიცნობ თითოეულს მათ საუბარზე, ცხოვრების წესზე და მანერებზე დაკვირვებით. აი მაგალითად, სიარული ხო თითქოს რა არის? ადამიანი დადის რა, ყველა თავისებურად დადის. სიარულში იმდენი რამე ჩანს. აი მათ შორის ადამიანის პატივმოყვარეობა და სიამაყე, ისე სასაცილო ჩანს ადამიანში, ადამიანი რო დადის. და მერე თუ ღმერთმა ეს დაგანახა, როგორ ჩანს ადამიანში, სხვა ადამიანში, მერე შენ თავზე გეშინია, იმიტომ რომ შენს ხო პატივმოყვარე და ამაყი ხარ და შენს რო გეტყობა ესე და ადამიანი რა სასაცილოა. ეს მოცემულობაა, ეს არის სინამდვილე. ჩვენ რო ერთმანეთს კიდე ვერ ხედავთ, კარგად, ჩვენ რო ერთმანეთს ბოლომდე ხედავდეთ, ალბათ, რა ვიცი, ძალიან შეგვებრალებოდა ერთმანეთი, იმიტომ რომ დავინახავდით რა დღეში ვარ. და ამიტომ აი სიარულსაც და ერთ-ერთი წმინდა მამა არის, სამწუხაროდ ახლა ვერ ვიხსენებ, რომელმაც თავისი მონასტრიდან, არა, თავისი ეპარქიიდან ეპისკოპოსია, ორი სასულიერო პირი გააგდო, იმის გამო, რომ სიარული არ მოსწონდა მათი. რა უცნაურია, ხო? სხვათა შორის მე ახლა ვის შევედრები, მაგრამ იცოდეთ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ დააკვირდით, როგორ დადიხართ. არა მარტო იმას დააკვირდით, როგორ მეტყველებთ. არა მარტო იმას დააკვირდით, რა ტონალობით მეტყველებთ. როგორ იმზირებით, წარბებს როგორ დააყენებთ. ყველაფერს მნიშვნელობა აქვს. იმასაც დააკვირდით, როგორ დადიხართ. აი ამ გარეგნულ გამოვლინებებში ხდება თქვენი სულის გამომზეურება. ანუ ფაქტობრივად სულის განივთება ხდება, რომელიც პირველ რიგში თქვენვე უნდა დააფიქსიროთ და თქვენვე უნდა მერე იმუშაოთ საკუთარ თავზე და საკუთარ სულზე.